დაცვა. აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ლეგალიზაციაზე საუბარი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან არაადეკვატური დამოკიდებულება ამ საკითხებში, მაგრამ უნდა მოხდეს დეკრიმინალიზაცია, უნდა მოხდეს რაც შეიძლება მოკლევადებში, იმიტომ რომ ეს ადამიანები ისედაც დამღა აქვთ განსაზრული და ისედაც პრობლემა, როდესაც ნარკომომხმარებლის მიმართ რაღაცა ისეთი საზოგადოებრივი აზრი იქმნება, რომელიც მას სოციალურ რეალიზაციას ხელს უშლის, დამოკიდებულებას ხელს უშლის, არათუ ეს ნასამართლობა და მისადმი როგორც დამნაშავისადმი დამოკიდებულება და აი ეს დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს, რაც შეიძლება მალე, თუმცა იგივე იმპოზიციების გათვალისწინებით, რაც მოვისმინეთ და რაც არის მაგსაკითხთან დაკავშირები და სამინისტროები მუშაობენ ძალიან მიზანმიმართულად მუშაობენ, ჩვენ შევეცდებით, რომ დავიცვათ აი ყველა ის ზღვარი, რა კითხვებით თქვენც გაქვთ, რომ რაიმე საფრთხე ზღვარ შეიცავს ეს საკითხი, დეკრიმინალიზაციის საკითხი, ესეც იყოს გათვალისწინებული და უახლეს მომავალში პარლამენტმა მიიღოს ის კანონი, რომელიც ამ ადამიანებს აღარ მიცემს იმის საფუძველს, რომ ან მათ ჩათვალონ თავისთავად გარიყულების საზოგადოებისაგან, ან იყოს მათ მიმართ ესეთი როგორც დამნაშავისადმი, იმიტომ რომ ეს ისედაც პრობლემა ადამიანის და ამ შემთხვევაში ამ ადამიანს კი არ უნდა წიხლავდეს და კი არ უნდა ებრძოდეს სახელმწიფო, არამედ ამ ადამიანებს ხელი უნდა გაუწოდოს.